Okay, sama bir tetesi yakadetsem Liverpool'i. Dramadel çuani gadatsemis t'umrebi arian zali dan udari. Pioli. Ra ginda rata dasti. Bodi no tu. Nu khrotuneb ra ginda. Ara esa var. Aba medashe nu laparaki ar var gamo. გასწორდიშე. უნდა იყოს თუ არა დაშვებული სუროგაცია, ანუ ხელოვნური განაყოფიერება. რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ნებადართული. იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი საკითხი, სადაც ხელოვნური გზის ჩარევა არ შეიძლება. კაი ერთი. მოიგე. მადლობთ. მადლობთ. ნა მიუსამები და მე უბრალოდ მინდა მიუსამძინო ნოდარის. ნოდარ არაუჩა სხვა ტურებში გაგიმართლებს იმეც ვიქონიებ. კიდე ხელი ჭერ, კიდე ესე. Ты ходо профидат бигзнопса. Маски არა მოიღებს, ვერ ხედავ შუქიმანათებს. Барселонას შეუძლია ყავდეს რამდენი გულშემატკივრიც უნდა. Ау ეს რაუ, ау რა ცნაცავ. Раштероба იმ ვაფშე არ ვიცი არც რეალი და არც ბარსელონა, მაგრამ ნაყურები ის ორივერთა თამაშობენ. Таში წდება იგივე შემთხვევები თუ გინდა. Და დასრიალდები და მოიტეხავ კისე. დიდან გათმოვარდნა მაინც გეთქვა რა დასრიალდე. ქორწინებამდე ქალი ქალიშვილი უნდა იყოს თუ არა? არ უნდა იყოს. რა და გამოცდილება მთავარია. არა მარტო საქართველოსში, არსად არ უნდა იყოს ქალიშვილი. იმიტომ რომ გამოცდილება მთავარია. მესამე რაუნდში გამარჯვა გიგიმდავს სვამ ბონუს კითხვას. რა სიზამდით აბაზია რომ დაგემართოთ? გამარჯვებული გახდა ზალი. ეს იყო ძალიან მარტივი რაუნდი ჩემთვის. მე ამისთვის მინდა მადლობა მოუხადო ჩემს მშობლებს, ჩემს დედას, მის დამეხმარებას ყველაფერში. მადლობა, მიყვარხართ.